ადამიანის ნიშანთა სისტემას ისე, რომ მან ინფორმაციის დაფიქსირება და ამ ინფორმაციის სანდოობა მოიპოვოს. დღეს წარმოუდგენელია არსებობა ამ სიმბოლოების გარეშე. არის თუ არა დამწერლობის შექმნის ეპიზოდი კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ინტელექტუალური რევოლუცია. ზოგიერთი მეცნიერი იმასაც ამბობს, რომ ასეთი გამოგონება შეუდარებელი არის, ეს იგი ერთ-ერთი სხვა გამოგონება ვერ შეედრება დამწერლობის გამოგონებას. ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც პირველი დამწერლობები შექმნეს? რამდენი ხნის წინ ცხოვრობდნენ ისინი? ქურუმები, ძველი ქურუმები, საეკლესიო მოღვაწეები და დიდი ცოდნის მატარებელი ადამიანები. სად, რომელ გეოგრაფიულ წერტილში შეიქმნა პირველი დამწერლობა? ან იქნებ დამწერლობა რამდენიმე ადგილას წარმოიშვა ერთდროულად? იყო რაღაც ერთი დამწერლობა, თუ იყო რეგიონალური დამწერლობები, თუ იყო ქურუმთა წრეში არსებული დამწერლობები. როგორია დამწერლობის ნიშანთა სისტემის ორგანიზების პირველი პრინციპი? რის საფუძველზე იქმნება ის? თვალის დღეების რაოდენობა პირდაპირ ემთხვევა სემულ ანბანის თანხმოვანთა რაოდენობას. როგორია ქართული ასომთავრული ანბანის პორტრეტი? თითაც მაშინე დავინახე ეს არის, რომ თვალის ფაზე პრაქტიკულად ხატია პირდაპირ. რა საჭიროება, რა ტენდენციებმა მოიტანა დამწერლობის შექმნის აუცილებლობა ზოგადად კაცობრიობისთვის? აი, ყველა შუმერის მაგალითზე, ერთ-ერთი უძველესი დამწერლობა, ლურსმული, პირველად ხატოვანი იყო. არა, ეხატა ცხვარი, ეხატა ადამიანი, ეხატა რაღაცა გოლები იყო. რისთვის არ მოიშვა ეს? აი, ტაძარში არის მომუშავე პერსონალი, მუშაობენ, მაგრამ უნდა დაიცეს საზრდომათვის, ვის რა ეკუთვნის. აი, ამ პატარა ფირფიტებზე არის აღნიშნული ყველაფერი. ასე გამოიყურება დამწერლობის პირველი ნიმუშები. მათი ასაკი 5000 წელს ცილდება. ეს შუმერული მესოპოტამიური ცივილიზაციის ნაკოფია. დამწერლობის ისტორია. შუმერული ცივილიზაციის მემკვიდრეობა კაცობრიობის განვითარებას შეუქცევად დინამიკას მიანიჭებს. შუმერების მეცნიერებით გადაწებამ სფერო 360 გრადუსად დაჰკო. წელიწადი 12 თვეთ, დღე-ღამე 24 საათად. მათი დამსახურებით აზრი დაფიქსირდა ლურსმნული ფრაზით. დრო მოექცა კალენდარულ სისტემაში. კალენდარი მთვარის მოძრაობის ორგანიზებაზე აიგება და ლურსმნული დამწერლობის პრინციპიც მთვარის მოძრაობას გაიმეორებს. ეს მოძრაობა მარჯვნიდან მარცხნივ მიემართება. ტიგროსისა და ევფრატის ნაპირებზე ჩამოყალიბებული ცივილიზაცია ძველ მსოფლიოში ვრცელდება. გაქრება შუმერი, მაგრამ გადარჩება შუმერული ენა და ლურსმნული დამწერლობა. ვიდრე იარსებებს მესოპოტამიური ცივილიზაცია, იარსებებს შუმერული ენაც. მას ისწავლიან ბაბილონშიც. და ელიტარული ინტელექტუალური წრეები შუმერულ ენას წმინდა ენას დაარქმევს. საქართველო ნაწილია ძველი მსოფლიოსი. არქაული დროიდან დღემდე საქართველო აღმოსავლეთის და დასავლეთის შეხვედრის ცენტრია. რა პროცესები მიმდინარეობს ისტორიული კოლხეთის და იბერიის ტერიტორიაზე შუამდინარული ცივილიზაციის პარალელურად? ჩვენი ექსპედიცია აბულის მთაზე ამოდის. შეიძლება თუ არა ასეთი არქიტექტურული მშენებლობა ეწარმოებინა ხალხს, რომელსაც არ აქვს ნახაზის, ანგარიშის, რიცხვის აღნიშვნის სიმბოლოები? აბულის ციხესიმაგრე დაახლოებით 3200 წელიწადია. ფაქტია, რომ იგი ნაშენები მყარი არქიტექტურული ტრადიციის საფუძველზე. ეს გარემოსთან მისი მიმართება სხვა ანალოგიური ტიპის დასახლებებთან, რომელიც ამ რეგიონში მრავლადაა წარმოდგენილი, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს არის ეს ციხესიმაგრე ნაგებობებთან ერთად და იმ დასახლებებთან ერთად ერთი დიდი სახელმწიფოებრივი გარეთიანების ნაწილი გახლდათ ეს აბულის ციხესიმაგრე. ადამიანმა ისწავლა ისევე, რომ ლაპარაკის შეძლო რაღაცების ახსნა, მან დაიწყო თვლა. თვლა დაიწყო და თვლასთან არის დაკავშირებული ეს ის რიცხვითი სისტემები, რომლებიც შედეგობდა. რიცხვული დამწერლობა უფრო ადრეულია, ვიდრე ენის ბგერითი დამწერლობა.
რიცხვები ეს კედელს ჩქირიო რა რომ ქართული გამოთქმა რომ არის უკვე რიცხული დამწერლობის ის არის არსებობის ნიმუშია. შესაძლებელია აბული უძველესი ქალაქიც იყოს. ამ დროის მსოფლიოში უკვე არსებობს ქალაქის ფენომენი. მაგალითად ური ან ხარანი, ბაბილონური ქალაქები, სადაც პირველი ცივილიზაციების კერები იქმნება. საინტერესო დეტალი დავაფიქსირეთ. იქ სადაც პირველი დამწერლობის ნიმუშები შეიქმნა, ქალაქ სახელმწიფოები არსებობდა. ასეთ სახელმწიფოებში მოქმედებდა სწავლულ ქურუმთა კასტები. მათ მიერ იმართებოდა რელიგიური და სახელმწიფოებრივი პროცესები. ასეთი სახელმწიფოა კოლხეთის აია. სწორედ მასთანაა დაკავშირებული ქართული ცივილიზაციის წარსულის ერთ-ერთი ცენტრალური ამბავი. ოქროს საწმისის ისტორია. ქრისტემდე მე-13 საუკუნეში განვითარებული დრამატული ისტორია თემი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა. ისტორიოგრაფიამ რამდენიმე ისეთი ფაქტი შემოინახა, რომელსაც ქართული დამწერლობის ისტორიისთვის განსაკუთრებული ღირებულება აქვს. ოლხებს ჰქონდათ წინაპრების ნაწერი, ნაკაწრი, კვირბები, სვეტები პირამიდული ტიპის, რომელზედაც სოლონის კანონები იყო ჩაწერილი. და არის ასეთი, როგორც ჩანს, როგორც კარტოგრაფიული მნიშვნელობა, ისე გარკვეულ ინფორმაციას გადასცემდნენ წერილობით ხასიათისას. ევფრატი, ტიგროსი და ჭოროხი. ზუსტად აი ამ სამი მდინარის აუზი იყო უძველესი ცივილიზაციების წარმოქმნელი კერა. გვაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ კოლხებს ადგილზე აქ ჰქონდა დამწერლობის გარკვეული ნაირსახეობა, ერთ-ერთი შტო გარკვეული სახით დაკავშირებული იყო ზუსტად აი ამ კარტოგრაფირებასთან. მასალა, რაზეც ეს იწერებოდა, ცნობილი არის კირბების სახით, რომელიც ზუსტად კოლხური ენობრივი სამყაროს საფუძველზე იქცნება და ნიშნავს ფოტოშორის კრავს. რას წარმოადგენდა თავად ოქროს საწმისად წოდებული ცხვრის ტყავი, დღემდე დიდი გამოცანაა. რასაც ჩვენ ოქროს საწმისს ვეძახით, ეს იყო ტყავზე ან რაღაცა სხვა მასალაზე ოქრო, ას ოქროს სვეტი შესრულებული ტექსტები დამწერლობა. რა ტექსტი იყო ისა? ეს იყო ტექსტი ასეთი: როგორ მივიღოთ ოქრო ქიმიური საშუალებით. რაც არ უნდა პარადოქსულად გამოიყურებოდეს, ოქროს საწმისის, აიეტის და მედიას შესახებ ქართული მატიანეები დუმს. ქრისტემდე 3000 წელს დამწერლობა ეგვიპტეში გაჩნდა. ის იეროგლიფური დამწერლობის სისტემა იქნება. ეგვიპტური იეროგლიფები ასეულობით ნიშან სიმბოლოებს შეიცავენ. მათი რაოდენობა 700-800-მდე ადის. უძველესი ცივილიზაციების კერებში დამწერლობის განვითარების პროცესი ერთი სქემით მიმდინარეობდა: ნახატი, პიქტოგრამა, იეროგლიფი, ანბანი. კოლხურ იბერიული ცივილიზაციაც ევოლუციის ამ გზას იმეორებს. ეს ჭურჭელი 5000 წლისაა. მასში რაღაც გარკვეული ინფორმაციის მატარებელია და რაღაც ინფორმაციის განმოცემა სურდათ მის შემქმნელს. ქართველებს აქვთ ერთი განსაკუთრებული სიტყვა: წერაქვი. ამ სიტყვით ხალხურმა მეხსიერებამ ქვაზე წერის ტრადიცია შემოინახა. ასეთი ტრადიციის ნაწილია პიქტოგრამული ნიმუშების მთელი გალერეა, რომელიც ქვაზე ამოკვეთილი ნიშნების სისტემაა. ერთი შეხედვითაც ჩანს, რომ მასში ინფორმაციაა დაშიფრული. ძველი მსოფლიო ქურუმთა გავლენას განიცდიდა. ამ კასტაში გაერთიანებულ წევრებს საზოგადოებასთან კომუნიკაციის გარკვეული რეჟიმი ჰქონდათ. ქურუმები სარგებლობდნენ მაღალი ავტორიტეტით. ამის უპირველესი პირობა მათი განსავლულობა, გამოცდილება და სოციალური ყოფის სწორი ორგანიზება იყო. სავლულთა კასტამ ზომავს და წონის სამყაროს ყველაზე ახლოს მდგომი მნათობის, თვარის საშუალებით. თვარეზე დაკვირვებით ურთულეს და უზუსტეს ასტრონომიულ პროგნოზებს აკეთებს. თვარეთი რო ზომავდა, ამ თვარეს უყურებდა რა, როგორ დაეზომა. თქვენ წარმოგიდგენთ, ის იგი ბაბილონელები იყვნენ, ამაზე ძალიან წინ წასულები, იმდენი რამე აქვს დაკეთებული, რომ დიდი პერიოდებიც კი აქვს. ეს იგი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ეთყობა მხარდამთავრებისთვის და განსაკუთრებით მეფეებისთვის, ომები არ ყოფილიყო აი ამ ბუნებრივი კატაკლიზმების დროს, ესე იგი მიწის ძვრის დროს რამე ისეთი არ ვარო. ტულჩი ყველაფერი ჩერდებოდა.
სწორედ სწავლული ქურუმების კასტას უკავშირდება დამწერლობის ყველაზე სრულყოფილი ტიპის, ანბანური დამწერლობის შექმნას. ქართული ქურუმების ბაბილონურ სკოლასთან თანამშრომლობის შედეგი ქართულ ასომთავრულ ანბანში დაფიქსირდება. პირველივე ასომნიშანი ანი ბაბილონური მთვარის ღმერთის სახელით გაფორმდება და მისი გრაფიკული გამოსახულება მთვარის ციკლის ერთ ფაზას დაემსგავსება. დღეს სპეციალურ სამეცნიერო წრეებში დიდი ყურადღებით სარგებლობს ანბანური დამწერლობის წარმოშობის ეგრეთ წოდებული კალენდარული თეორია. ამ თეორიით ასომნიშნებს, მაგალითად სემურ ანბანურ მწკრივში, მთვარის თვის კალენდარული დღეების მნიშვნელობა აქვს. თუმცა ანბანურ დამწერლობამდე კაცობრიობამ კიდევ ერთი ეპოქა უნდა გაიაროს. ეს ეგვიპტური დამწერლობა ახალი ფორმის ცივილიზაციის აღორძინება და ეგვიპტური მზის კულტის დადგენა იქნება. მზის საკულტო სვეტი თავზე პირამიდით ფარაონ სენუს ერთ პირველი საგებულია. დღეს სტელა კაიროს იმ ნაწილში დგას, რომელიც ოდესღაც დამოუკიდებელ ქალაქს წარმოადგენდა. ამ ქალაქს ონი ერქვა, მოგვიანებით ჰელიოპოლისი. მისი ასაკი 4000 წელია. აქ ფუნქციონირებდა მზის საკულტო რელიგიური ცენტრი. აქვე ცხოვრობდა ეგვიპტური ინტელექტუალური ელიტა, ქურუმთა კასტა. ეგვიპტელი სწავლული ქურუმების მსოფლმხედველობა დაფუძნებულია მზის პრიორიტეტზე. ძლიერდება ეგვიპტე და მისი გავლენა ძველ მსოფლიოზეც იზრდება. ეგვიპტისთვის ბაბილონური მთვარის კალენდარული ეპოქა მზის სისტემის კალენდარულ დროში ტრანსფორმირდება. წესდება მზის მოძრავი 365-დღიანი კალენდარი. ეგვიპტელი ქურუმები ფარაონებსაც კი აფიცებდნენ, რომ მზის კალენდარი იქნებოდა მოძრავი და 365-დღიანი. ნაკიანი წელი აიკრძალა. უფრო მარტივად თუ ვიტყვით, მათ კალენდარში ეგრეთ წოდებული 29 თებერვალი არ ფიგურირებდა. უძველესი ცივილიზაციის ორი ხალხი ხმარობს მზის კალენდარზე. ეს არის ძველი ეგვიპტელები და ძველი ხალხები და იბერები, ესე იგი. ქართულ სინამდვილეში მზის კალენდარული ეპოქა ქრისტემდე მე-16-მე-14 საუკუნეში იწყება. ეს ის დროა, როცა ეგვიპტელი ფარაონი ეხნატონი პირველ სერიოზულ რელიგიურ რეფორმას ატარებს ეგვიპტეში. მზე მთავარი ღვთაება ხდება. დროისათვლა მზის კალენდარული დროით იწყება. რა ხდება ეგვიპტური რეფორმების პარალელურად ქართულ სამყაროში? სოფელი მზეთამზე ბორჯომის ხეობაშია. ათასწლეულებია ამ სოფლისთვის სახელი არავის შეუცვლია. როგორც ჩანს, იმდენად ძლიერი და გავლენიანი მზის რელიგიური ცენტრი ფუნქციონირებდა აქ, რომ მეხსიერებიდან მისი წაშლა არ მოხდა. მეოცე საუკუნის 70-იან წლებში არქეოლოგიურმა ექსპედიციამ მზის ტაძრის ქურუმი ქალების საკულტო სამარხები აღმოაჩინა. ქურუმი ქალები მზის ღვთაების მსახურნი. ისინი მზის ღვთაებას მსახურებდნენ და ყველა ეს აქსესუარი, რომელიც ამიტრანაშია წარმოდგენილი, სწორედ მზის ღვთაებას განასახიერებდა, თუნდაც ის საკრალური საკედები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, საკედები, რომელშიც მზის სიმბოლო ბორჯღალო არის ჩატვირთული და ასევე საკრალური რაოდენობის წრეები არის მასზე წარმოდგენილი. მარცხენა გვერდზე დასვენებულ მიცვალებულებს ჭვირული ბრინჯაოს დისკოები მუცლებზე ედოთ. წრიული ფორმის ნივთი სვასტიკებით, ჯვრებით, კოპებით და წრეებითაა შემკული. დისკოებზე წარმოდგენილი ყველა ფრაგმენტი მზის მიმართულებით მოძრაობს. დისკოების ზომა და წონა მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ მათი ტარება სამკაულად შეუძლებელი იქნებოდა. მას განსაკუთრებული სარიტუალო დანიშნულება ჰქონდა. ვინ იყვნენ ეს ქურუმი ქალები? რა დანიშნულება ჰქონდა ამ დისკოებზე გამოსახულ ნიშნებს? ან რა ნიშანთა სისტემაა ეს? როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო დისკოს გამოყენების მექანიზმი? რატომ ეკეთათ ეს ჭვირული დისკოები მაინც და მაინც მუცლებს? სამეცნიერო წრეებში თვლიან, რომ ეს დისკოები კალენდარს წარმოადგენდა. ამ ნიშნების საშუალებით სავარაუდოდ ასტროლოგიური გამოთვლები კეთდებოდა. მაგრამ რატომ იმარხებოდნენ ქალი ქურუმები ამ დისკოებთან ერთად? რატომ არ გადაეცემოდა ის მემკვიდრეობით მომდევნო თაობის ქალს? ასეთია ქურუმთა ცოდნის გასაიდუმლოების მექანიზმი. ამ კითხვებს ჯერჯერობით პასუხი არ აქვს. ასტრონომიული დაკვირვებების საინტერესო ფრაგმენტი სიღნაღის მუზეუმში ინახება. ეს თიხის ქვევრია, რომელზეც მზის სრული დაბნელების ეპიზოდია აღწერილი. ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ, თუ რა პერიოდში ჩანდა შესაბამისი ტერიტორიიდან, აქ კახეთის ტერიტორიიდან, აღმოჩენილი ტერიტორიიდან მზის დაბნელება. სხვათაშორის ძალიან საინტერესო შესამოწმებელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-15 საუკუნეში მზის დაბნელება არ სადარჩენს.
სრული. მე-14 სიახლეთი 2 წელია. მე-13, მე-12, მე-13 და მე-10 საუკუნეში პრაქტიკულად არ არის არც ერთი. მე-10-ში არის მხოლოდ ზიზდაბნელები. როგორც ჩანს, აქ არქეოლოგიური შეფასებები და ასტრონომიული შეფასებები ერთმანეთს რაღაცნაირად ამყარებს და შესაძლოა ეს იყოს მართლაც ძველთაღოთის მე-14 საუკუნის ნიმუში. სად შეიქმნა პირველი ანბანური დამწერლობა? ვინ მოახერხა ასობით სიმბოლოს სულ რაღაც 27-30 ასონიშნამდე დაეყვანა და აზრი ასე მარტივად დაეფიქსირებინა? ასეთი სემიტური მოდგმის ხალხით დასახლებული ქალაქის სახელმწიფო უგარიტია. სამეცნიერო წრეები თვლიან, რომ უგარითული ანბანი ძველი წელთაღრიცხვის მე-14 საუკუნეშია შექმნილი. ნუ მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ ის დედა ანბანია და შემდგომ ანბანურთან მიმდევრობასაც უგარითულ ანბანში იყო გამოყენებული, გამეორებს სხვა სემიური და მათ შორის ფინიკიური ანბანიც. თანამედროვე პოლიტიკური გარემოებების გამოჩენი ექსპედიცია უგარითში ვერ აღმოჩნდა. სამაგიეროდ ისტორიულ ფინიკიაში, დღევანდელ ლიბანში ჩამოდის. ეს ქალაქი ბიბლუსია. ოდესღაც კვიპაროსების ვაჭრობით სახელგანთქმული ქალაქი. სხვადასხვა ფინიკიასთან ურთიერთობის ტრადიცია ქართველებსაც ჰქონდათ. ჩვენს ლიტერატურულ ძეგლებში ძალიან პოპულარული ლიბანის ნაძვი ბიბლუსიდანაა წამოღებული. სვეტიცხოვლის პირველი ტაძარი სწორედ ამ ხის მასალითაა აგებული. ლიბანის ნაძვიც მინდა ხედი თვლებოდა. 1923 წელს არქეოლოგებმა აქ უმნიშვნელოვანესი არტეფაქტი აღმოაჩინეს. თანმიმდევრობით დალაგებული ნიშნების მწკრივი, რითაც ბიბლუსელი მონარქის ახირამის სარკოფაგის თავსახური იყო შემკული. სარკოფაგი ახლა ბეირუთის ნაციონალურ მუზეუმში დგას. You have an inscription starting of Sarkophagis წარწერა აქედან იწყება და თავსახურის მთელ სიგრძეს მიუყვება. ეს ცივილიზაციის ისტორიაში პირველი ანბანური დამწერლობის ნიმუშია. ფინიკური 22 ასონიშნიდან აქ 16 ასოა წარმოდგენილი. ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტემდე მე-10 საუკუნეში ანბანური დამწერლობა უკვე ჩამოყალიბებულია. ამ ნიშნებით იქნება პირველი თანმიმდევრული ანბანური მწკრივი. ალეფ, ბეთ, გიმელ, დალეთ. ამ მწკრივისგან წარმოიშვა ყველა დანარჩენი ენების მწკრივები. ალფა, ბეტა, გამა, დელტა. შემდეგ იშვა A, B, C, D და ასე შემდეგ. ახირამის სარკოფაგი პირველი არტეფაქტია, რომელიც ქრისტემდე მე-10 საუკუნეში ანბანური დამწერლობის არსებობას ადასტურებს. დამთავრდა ლურსმნული დამწერლობის ეპოქა და კაცობრიობამ ანბანური დამწერლობით დაიწყო სარგებლობა. იქმნება ანბანური მწკრივი და ასონიშნები რიცხვითი მნიშვნელობით ფორმირდება. რას უნდა ნიშნავდეს ეს? რა კავშირი აქვს ასოებს რიცხვებთან? ანბანში ასონიშანი ერთდროულად გერის სიმბოლოც არის და რიცხვის სიმბოლოც. ანბანური დამწერლობის არსი უკავშირდება კალენდარს, კალენდარ დროშამის კალენდარულ აღრიცხვას. გამოდის, რომ ანბანი არა მხოლოდ ლინგვისტური მიღწევა იყო ფინიკიელების, არამედ ერთდროულად ეს ანბანი მათემატიკურ და კალენდარულ ფუნქციასაც ასრულებდა. სემიტური სამყარო მთვარის კულტის პროტექტორატის ქვეშ ცხოვრობდა. ამიტომ ანბანური დამწერლობაც მთვარის ღვთაების ზოომორფული სიმბოლოთი, ხარის გამოსახულებით დაიწყო და მთვარის ღმერთის, სინის აღნიშნით დაამთავრა. ანბანის დასასრულის აღნიშნელი ჯვრის სიმბოლო გახდა. ფინიკიური ანბანის სისტემა ასეთია. ასონიშნის გრაფიკული ნახაზი მის სახელდებას განსაზღვრავს. ბერძნულ დამწერლობაში ასონიშნების იდეოგრაფიული მნიშვნელობა და შინაარსი გაქრა. და აკროფონული პრინციპების შეთავსების შედეგად უძველესმა სემიანებმა ქვეცნობიერად უდიდეს აღმოჩენას, კერძოდ ანბანური დამწერლობის ას მიაგნეს. თვარის დღეების რაოდენობა პირდაპირ ემთხვევა სემონ ანბანის თანხმოვანთა რაოდენობას. ქართულ ასომთავრულს ან ასონიშანი იწყებს. ის ბაბილონური მთვარის ღმერთია. დროისათვის მთვარის ციკლებით, მთვარის ღმერთის ზვარაკი ხარი ამთავრებს.
ქართული ასომთავრული ანბანის სისტემა, ეს არ მოადგენს არაჩვეულებრივი გრაფიკული ნიშნების ერთობლიობას, არამედ ეს არის ასტროგრაფების ერთობლიობა. ასტროგრაფიკი ეს არის ციური სხეულების, მათი მოძრაობების და ასტრონომიის სხვადასხვა ფენომენების გრაფიკულად გამოხატვის ფორმა. მაინც როდიდან შეიძლება ვივარაუდოთ ასომთავრული ანბანის შექმნა? ჩვენი მთავარი მემატიანე, ქართლის ცხოვრება, ერთ საინტერესო პასაჟს შეიცავს. ქართლის ცხოვრების ტექსტში არის ასეთი ფრაზა: დაესე ფარნავაზ იყო პირველი მეფე ქართლისა, ქართლოს ისე ნათესავით აგანი, ამან განავრცო ენაი ქართული და არ გაეძრახებოდა სხვა ენაი ქართლისა, თვინი ქართულისა, და ამან შექმნა მწიგნობრობაი ქართული. ლიტერატურა და ქართული ისტორიოგრაფია სწორედ იმ ფარნავაზის დანერგილი და შექმნილი უნდა იყოს ქართულ ენაზე, რომელმაც ფესტივალ წინდობა განავრცო და ქართლის მეფე გახდა იგი პირველი. თუმცა არსებობს კიდევ ერთი ისტორიული დოკუმენტი, რომელიც მეოცე საუკუნის 70-იან წლებში აღმოჩნდა. არა უწიგნონი იყვნენ ქართლნი ჟამთაცა შინა ვიდრე ფარნავაზამ, წერდნენ იგინი უხუცესთა წერილითა, ესე იგი ქურუმთა მათ, რომელთაცა უხუცესთა და ხევისბერთა უხმობენ. წერილნი ხუცესნი პირველსა ჟამსაქმნილ არს წერილისაგან ებრაულისა და ქალდეურისა და მსგავსცა არიან ასოთთა მათთა ჩვენი ხუცურნი. ისტორიული ცნობა ქართველი სტალული პრინცის თეიმურაზ ბაგრატიონის ნაშრომშია დაცული. სწორედ ეს ისტორიული ცნობა თარგმნა მარი ბროსემ 1826 წელს და ფრანგულ ენაზე და გამოსცა პარიზში. ამ ცნობის პირველ წყარო ის წიგნი იყო, რომელიც ბაგრატიონთა სამეფო სახლის ბიბლიოთეკაში ინახებოდა და რომელსაც შემეცნება თამატიანე ეწოდებოდა. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ამ ცნობის თანახმად ქართული ანბანი შექმნილია ფარნავაზამდე და ის შექმნილია უშუალოდ ხუცესების ქურუმების მიერ. ქართულ დამწერლობას ქვია ხუცესთა ქურუმთა დამწერლობა, იმიტომ რომ ქურუმები შექმნილია ფარნავაზ, არაფერი არავით არის დამწერლობა არ შეუქმნია. შემოიღო ხანმეტური, ცხრეთის ჯურისტაძრის წარწერებში ხანმეტური კიდე ცოცხალია, მაგრამ მეშვიდე საუკუნის შემდეგ უკვე ხანმეტურიც აღარ არსებობს და ახლა ბატონო კახურად ლაპარაკობ. კახური ქართული არც ხანმეტური იყო და არც ჰაემეტური იყო და ახლა კახური მასე დაერეს, მაგრამ ჰაემეტური მაინც ჭეჭანია. ჩვენი ექსპედიცია უკანაფშავში, გოგოლაურთა ხევისბერთან, 1800 მეტრის სიმაღლეზე ამოდის. ქართულ სინამდვილეში დღემდე ფუნქციონირებს ხუცესთა ინსტიტუტი. ეს ხევისბერთა კასტა. ფილიპე ბაღიაური, ნახევარ საუკუნეზე მეტია ხევისბერის მოვალეობას ასრულებს ხატში. ახლა საახალწლო სარიტუალო ლოცვისთვის ემზადებიან. ხევისბერი ასკეტი ბერივით ცხოვრობს. მის სახლში შესვლა ყველას არ შეუძლია, თავადაც ერიდება ბევრ ხალხთან ურთიერთობას. ხატი ხევისბერის სახლიდან 3 კილომეტრითაა დაშორებული და ის მთის წვერზე დგას. პროცესია, რომელიც ხატისკენ მიემართება, ხატის ყმებისგან შედგება. ხევისბერობა მემკვიდრეობით არ გადაიცემა. ის ხატისგან გამორჩეული პერსონაა. მისთვის საკმოს მართვა ხატის დავალებით სრულდება. ის ისმენს უზენაესის ხმას და ამ ხმის კარნახით მოქმედებს. რიტუალი საკრალურია. მდუმარე ხევისბერი ჯერ სანთლებს ანთებს. სანთლების რაოდენობა 365-ია. ზუსტად იმდენი, რამდენი დღეც არის წელიწადში. მდუმარე ხევისბერი ლოცვას ყველა 365-ვე სანთლის ანთების შემდეგ იწყებს. შენი მონანი ვარ ჩემ ყველანი. შენ ამს გაგემარჯება, გამარჯვებული ხარ. შენ ამს გაგემარჯება, დიდო უფალო, ქრისტე ოძევო ღმერთისაო. შენ ამს გაგემარჯება, წმინდაო გიორგიო ქმოდის მგოერო, ურემზე გამომბულო ქრისტისათვის, ქრისტის დალიცათვის. შენა წამებულა ნაოვი დედა ღვთისმშობელო, მშობელო უფლისაო, ვირაო ყარავიანო, მოყარაულე მე. როდიდან მკვიდრდება ახალი წლის ღამეს ხევისბერის მიერ 365 სანთლის ანთება, არავინ იცის. სავარაუდოდ ეს ეგვიპტური კალენდარული დროის შემოღებიდან მომდინარეობს. მაშინაც კი, როდესაც ნაკიანია წელი, ხევისბერი მაინც 365 სანთელს ანთებს.
ქართველსწავლულ ქურუმთა კვალს ჩვენი ექსპედიცია ბულგარეთში. პეტრიცონის ქართველთა ლავრაში ჩამოხევს. ლავრა მე-11 საუკუნეში ქართველი მეცენატის და სამხედრო მოღვაწის გრიგოლ ბაკურიანის მიერაა დაარსებული. ჩვენი მეგზური თეოდორ პეეფი ბაჩკოვოს მონასტრის ადმინისტრაციული მდივანი და ღვთისმეტყველია. ის მონასტრის დაარსების ისტორიას და ამ ლავრაში დასვენებული ღვთისმშობლის ხატის შესახებ გვიამბობს. სწორედ აქ მოღვაწეობდა ქართველი განმანათლებელი, ნეოპლატონიკოსი იოანე პეტრიძე, მანგანის აკადემიის კურსდამთავრებული, სავანის კედლებში საკმაოდ წარმატებულ საგანმანათლებლო ცენტრს ქმნის. ნეოპლატონიკოსი ფილოსოფოსის წყალობით მონასტერში დღემდეა შემორჩენილი ჩვენთვის საინტერესო ერთი გადმოცემა. ეს მონასტრის სატრაპეზოა. მე-11 საუკუნის სამონასტრო კომპლექსისთვის მოულოდნელი ფრესკებით. აქ ათენის ფილოსოფიური სკოლის წარმომადგენლების პორტრეტებია: პლატონი, პლუტარქე, არისტოტელე, სოკრატე, სიბილა. ქრისტიანულ ტრადიციაში ათენის სკოლის ფილოსოფოსებს ქრისტიანობამდელ ქრისტიანებს დაარქმევენ. 500 წლის შემდეგ მე-16 საუკუნეში იტალიელი მხატვარი რაფაელი პაპის დაკვეთით შექმნის ათენის სკოლის დიდტილოს. ნეოპლატონიკოსის სწავლული პერი იოანე პეტრიძე კიდევ ერთ მოულოდნელ ფრესკას დატოვებს მემკვიდრეებისთვის. ეს ქართველი ქურუმის სახეა, იმ კაცის, რომელმაც შექმნა ქართული ასომთავრული ანბანი. მე-17 საუკუნეში რესტავრაციის ჩატარების შემდეგ ქართული წარწერები ბერძნული წარწერებით შეცვალეს. ჩიყოფნის დროს შევიტყვეთ ფაქტი, რომელსაც ქართული პუბლიკისთვის პირველად ვახმოვანებთ. სვეტი კირიოვი მეთოდი პუვრემენა ნაუცოიტი. ქართველი წმინდანი და განმანათლებელი ილარიონი მცირე აზიაში ოლიმპოს მთაზე შეხვდა ანბანის შემდგენელ ძმებს, კირილესა და მეთოდეს. სწორედ ილარიონ ქართველი დაეხმარა მათ გლაგოლიცას ტიპის ანბანის შექმნაში. ჩვენ სამეცნიერო წრეებში თვლიან, რომ გლაგოლიცა ნუსხა ხუცური ანბანის საფუძველზეა შედგენილი. დამწერლობის ორივე ტიპი, ნუსხურიც და გლაგოლიცაც, მისიონერული მიზნებისთვის გამოიყენებოდა. ასოთა მსგავსების გარდა, აქ ასო ნიშნების რაოდენობაც თითქმის თანაბარია. შეგვიძლია ვთქვათ, ქართული და ბულგარული კულტურული ურთიერთობების დაახლოება იმ ძველ დროში დამწერლობის მისიონერულმა მიზანმა გამოიწვია. ქართულ სამეცნიერო წრეებში ქართული ასომთავრული ანბანის შექმნის დათარიღებაზე ერთიანი აზრი არ არსებობს. ვერც იმაზე თანხმდება ყველა, რომ ქართული ასომთავრული ანბანი თავის კონსტრუქციით კალენდარული სისტემაა. ქართული ასომთავრული ანბანური მწკრივის არქიტექტურა გამოიყურება ასე. ასომთავრულ ანბანში ასონიშნების სახელდების, დაჯგუფების პრინციპები, მათი რიგითი და რიცხვითი მნიშვნელობები განაპირობებს ამოვიკითხოთ ანბანში წარმართული ღმერთების პანთეონი, მზის და მთვარის უძველესი კალენდრები, ძველ მსოფლიოში აღმოჩენილი, შექმნილი და დღემდე მოქმედი მთვარის ციკლები და მზის დეკადები. ასომთავრული ანბანი ათეოლოგიის წელია მათემატიკოსთა და ასტრონომთა კვლევის ობიექტად იქცა. მათემატიკოსებისთვის კვლევის კონცეფცია განპირობებულია რამდენიმე ფაქტორით. რიცხვითი ფაქტორით თავისი სტრუქტურული ჯგუფები გაჩნდება. სახელდებითი ფაქტორი, აი ვითხარით სახელდებითი ფაქტორი, სახელდებითი ფაქტორიც თავისი ჯგუფები გაჩნდება. ისე რა ქვია, გრაფიკული ფაქტორი, მასაც თავისი ჯგუფები გაუჩნდება. კიდევ და ფონეტიკური 35 დაწყობილი, ანუ დაიყოთ ეს ქართული ასომთავრული. თქვენ დაინახოთ, რომ ფაზები ყველა ამ შვიდეულის ბოლოს არის. ეს პირდაპირ ჩანს. მთვარის ფაზების აღმნიშვნელი სამი ასონიშა. მთვარის სამი ფაზის ასტროგრაფიული სიმბოლო ანბანიდან ამოღებულია. ასონიშანი დონი. ის ანბანურ მწკრივში რიგით მე-4-ია. მისი რიცხვითი მნიშვნელობაც 4-ია. სქემა ერთი შეხედვით მარტივია.
თუმცა მისი გეომეტრიული ნახაზი, მათემატიკური ფორმულა და ასტრონომიული ფუნქცია სრულიად მოულოდნელი დასკვნის გაკეთების საშუალებას იძლევა. დონი სამი ასონიშნისგან შედგება. ქურუმთა სწავლების მექანიზმი ასონიშნების გრაფიკულ სიმბოლოებს, მათი რიგითი და რიცხვით მნიშვნელობების ჯამს ასტრონომიული გამოთვლებისთვის იყენებს. ანბანის ასონიშნების სათვალავები კალენდარულ სისტემაში თავის ფუნქციას შეასრულებენ. ქართულ ასომთავრულ დონში განსხეულებული არის და ჩადებული არის მზის ეკლიპტიკაზე მოძრაობის მთელი სისტემა. იმიტომ რომ თუ იცი შენ ზედა კულმინაცია, ბუნებრივია თქვენ იცით ქვედა კულმინაციაც, იმიტომ რომ ამას ელემენტარულად ნიშნის ამოტრიალება სჭირდება. აქედან გამომდინარე თქვენ ისიც იცით რომ გაზაფხულის დღეღამსწორება არის სადღაც მარტში და თქვენ ისიც იცით რომ როდესაც ზებუნიობიდან ნაბუნიობიდან უფრო სწორად ზაფხულის ნაბუნიობიდან როდესაც თანდათანობით მზე ეშვება ქვევით, ზამთრისაკენ მიემართება, მერე მოდის უკვე შემოდგომის დღეღამსწორება. აქედან გამომდინარე, თავისთავად ერთ ასეთ ძალიან მარტივ თითქოს და გრაფიკულ ფორმაში ჩადებული არის მზის ეკლიპტიკაზე მოძრაობის უზარმაზარი ინფორმაცია. პირველი საეკუთვნის ქართულ ამბანში თვარეს, მეოთხე ეკუთვნის მზეს. რატო? იმიტომ რომ ან არის მთვარის ღმერთი, დონ არის მზის ღმერთი. დონი სხვადასხვა დგომით შუმერულ და ეგვიპტურ სამყაროში მრავლად გვხვდება. ის ხან სამეფო რეგალიის ნიშანს წარმოადგენს, ხან გარდაცვლილთა სამყაროს. ეგვიპტეში ამობრუნებული დონი ქვესკნელის ნიშანია. კიდევ უფრო დიდი მოულოდნელობა ესპანეთში გველოდა. კანჩო რუანო ესპანეთის და პორტუგალიის საზღვარზე მდებარე ბადახოსის პროვინციაშია. ეს არქეოლოგიური ძეგლი ქრისტემ დე მეექვსე საუკუნის მზის საკულტო ტაძარს წარმოადგენს. აქ ყველაფერი მიწით იყო დაფარული. ამ ადგილას ჭი სამოთხრა გადაწყვიტა ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა. სრულიად შემთხვევით წააწყდა ამ ნანგრევებს. მერე ჩვენ დაგვიკავშირდა. არქეოლოგები მოვიდნენ ამ ადგილის დასაზვერვად. მერე კი ეს ტაძარი აღმოაჩინეს. არქიტექტურული კონსტრუქციით აღმოსავლური ზიგურატების მოდელს იმეორებს. ასეთი სამშენებლო ტრადიცია ევროპის ამ ნაწილისთვის უჩვეულოა. ეს ნიშანი ტაძრის იატაკზეა, საკურთხევლის წინ. ის ქართული ასომთავრული დონის კოპიოს წარმოადგენს. ყველაზე დიდ ყურადღებას იწვევს ეს ადგილი. ეჯგარეშია, რომ ეს საკურთხეველია. ამ ადგილას მსხვერპლ შეწირვის რიტუალი სრულდებოდა. ადგილი ცოტა ამოწეულია, ალბათ აქ ხდებოდა რიტუალი. ელაგა სურნელოვანი ზეთი, აქ თიხის თასი იდო, ფერფლის შესაგროვებელი. როგორ აღმოჩნდა ქართული ასომთავრული დონი ესპანეთში? ეგებაკ დონის გამოჩენა იმ მიგრაციულ პროცესებს უკავშირდება, რომელიც სავარაუდოდ საქართველოსდან ცენტრალური ევროპისკენ მოხდა. რას ამბობს ამაზე ჩვენი ისტორიოგრაფია? მათ შორის მეათე საუკუნის სწავლული ბერი გიორგი მთაწმინდელი. ეს ფრაზა, რომელსაც მოიხმობს გიორგი მთაწმინდელი, რომ ასმიოდა მას არამცირედნი ქართველთა ნათესავნი იმყოფებოდნენ სპანიათ, ეს ყოველგვარ, ასე ვთქვათ, არარეალისტურ საფუძველს მოკლებულია. ის არის ნამდვილ ჭეშმარიტ უწყობაზე დამკვიდრებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ არაგვაქვს საფუძველი შევიტანოთ ეჭვი ამ უწყების სანდოობაში. საქართველოს ტერიტორიაზე, მე ვიტყოდი ქართლის გულში, აღმოჩნდა დამწერლობის ნიმუშები, რომლებიც თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის მე-11-მე-9 საუკუნით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და აი ამ ვითარებაში ბუნებრივია ისმის კითხვა. ჰქონდა ჩვენ რაღაც მონაცემები, რომ საქართველოში დამწერლობა იყო უფრო ადრე, ბევრად უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ აქვს წერილობითი წყაროები. ძველი ადამიანის მასწავლებელი კოსმოსია. ადამიანსა და კოსმოს შორის განსაკუთრებული დიალოგი იმართება. ძველი ადამიანი აკვირდება ფრინველების გადაფრენის ფაქტსაც კი. და იქვე ამბობს, რომ ნებისმიერი მოძრაობა სამყაროში თვარის ან მზის მოძრაობის მიმართულებით ხდება. გაზაფხულის ბუნიობიდან შემოდგომის ბუნიობამდე. ეს მოძრაობა სპირალურად და უსასრულოდ მეორდება. ამ მოძრაობაში ჩართულია მთელი სამყარო. ასტრონომია და მათემატიკა ამ მოძრაობის აღწერას იწყებს. შედეგებს კი აფიქსირებს წერილობით. წელიწადი უნდა დაიწყო უსათქოდ გაზაფხულის ბუნიობის ჟამს. ტროპიკული წელიწადი ეწოდება მას, ეს ასტრონომიული წელიწადი. გაზაფხულის ბუნიობის ჟამს უნდა დაიწყო შუაგზაზე ხარ. შემოდგომის ბუნიობა წლის პირველი ნახევრის ხანგრძლივი პერიოდი დამთავრდა, წლის მეორე ნახევრის
ნაკლებ ხანგრძლივი პერიოდი დაიწყო, იმიტომ რომ დედამიწა ჩემოდენა ეს თანდა ერთნაირი სისწრაფით არ მიხრის მზის გარშემო. არამეჯერ მიხრის შედარებით ნელა და მერე შედარებით სწრაფ. სანოტო ნიშნებს, რიცხვებს, გეომეტრიულ ნახაზებს, უნივერსალური ხასიათი აქვს და მას ყველა ერთნაირად კითხულობს. დაფარული მხოლოდ დამწერლობა და ენა. დამწერლობის ფას ადამიანი ყოველთვის გრძნობს. დღეს თითქმის შეუძლებელია წარმოვიდგინოთ, რომ წერის და კითხვის შესაძლებლობა 1000-წლეულების მანძილზე მხოლოდ რჩეულთა უფლებას წარმოადგენდა. ისინი ქურუმი მწიგნობრები და სახელმწიფო მოხელეები იყვნენ. დამწერლობის ისტორია. ნაწილი მეორე. ქართული დამწერლობის საიდუმლო მხარე მისი სამი სხვადასხვა კონსტრუქციაა: ასომთავრული, ნუსხახუცური, მხედრული. ეს ერთი ხალხის დამწერლობის სამი განსხვავებული ტიპია. ვინ გამოიგონა და ვინ არის შემქმნელი ამ სამი სახეობის სრულიად განსხვავებული პრინციპები, სრულიად განსხვავებული სტრუქტურები და განსხვავებული შეხედულებითაც? სამყაროში აღიარებული 14 ანბანიდან მხოლოდ ქართული ანბანია, რომელსაც სამი სრულიად განსხვავებული ფორმის მიუხედავად პარალელურად არსებობის ისტორია აქვს. დღეს ნუსხახუცური ანბანი საეკლესიო სარიტუალო მსახურებისას გამოიყენება. მხედრული დამწერლობით ვსარგებლობთ უკანასკნელი ასწლეულები. სამწუხაროდ ქართული დამწერლობის ყველაზე არქაული ფორმა, ასომთავრული, საყოველთაო ხმარებიდან ამოღებულია. და თელი ამ საუკუნების მანძილზე ამ ანბანებს, ამ შრიფტებს ერთმეულისათვის ხელი არ შეუშლიათ. ეს დავათის სტელა ბარელიეფზე მთავარ ანგელოზებს, მიქაელსა და გაბრიელს ეტრატზე ამოკაწრული ასომთავრული ანბანი ხელში უჭირავთ. ეს საქართველოში აქამდე აღმოჩენილი ყველაზე ძველი ანბანური მწკრივის ნიმუშია. ის 367 წლით დაათარიღა მეცნიერებამ, თუმცა ქრისტიანული ხანის წარწერიანი პირველი ძეგლი დმანისში აღმოჩნდა. ქართველი პალეოგრაფების ერთი ნაწილი თვლის, რომ ქრისტიანული ხანის ყველაზე ძველი ასომთავრული წარწერა არის. უფრო ძველი წარწერიანი არტეფაქტი ჯერჯერობით აღმოჩენილი არ არის. შესაძლებელია არქეოლოგიური არტეფაქტების სიმცირის გამო ქართულ მკვლევართა ერთი ნაწილი ქართული ასომთავრულის წარმოშობას ქრისტიანული რელიგიის მიღებას უკავშირებს. მაგრამ შენ მატიანეში ნათქვამია, რომ ფარნავაზმა შექმნა დამწერლობა ქართული. ფარნავაზი ვიცით, სხვადასხვა საშუალებით არის გაანგარიშებული მისი მეფობის წლები, ეს არის მესამე საუკუნის დასაწყისი, 80-იანი წლები. 480 წელი დაუშვებდა პირობითად. აი თვითონ მაშინ შეიქმნა, მაგრამ რამდენი ხანი გავიდა იმის შემდეგ. არავითარი კვალი არ არის ამ დამწერლობის. დამწერლობა იქნება იმისათვის, რომ რაღაც ჩავიწეროთ, მოსწორია. და არა შევინახოთ და რაღაცა სხვა დროისათვის გამოიყენოს შთამომავლობა, მაგრამ ის უნდა გამოიყენოს იმ თაობამ, როდესაც შეიქმნა ეს. მაგრამ არ არის. ჩვენი ექსპედიცია კახეთში, ნეკრესის ნახალაქარის ტერიტორიისკენ მიდის. ნახალაქარის ერთი ფრაგმენტი ნეკრესის კვადრატია. მკვლევართა აზრით, ეს მზის ტაძრის ნანგრევებია. როგორც ჩანს, აქ მზის ტაძარი იდგა და საკმაოდ ღონიერი საკულტო ცენტრი ფუნქციონირებდა. ნახალაქარის კიდევ ერთი ფრაგმენტი ტყეშია მოქცეული. გადამღებ ჯგუფთან ერთად არქეოლოგი ნოდარ ბახტაძეა. სწორედ ის მონაწილეობდა არქეოლოგიურ გათხრებში, რომელმაც ჩვენი დამწერლობის ისტორიისთვის უმნიშვნელოვანესი არტეფაქტები აღმოაჩინა. ეს იყო საფლავის ქვები, რომლებზეც ეპიტაფიები ქართული ასომთავრულით იყო შესრულებული. და ეს წარწერიანი ქვები ჩატანებული იყო აი ზოგი გარეკედლებში, ზოგი კიდევ საწნახლის კედლებში, თვითონ საწნახლებში იყო, როგორც ქვის მასალა უბრალოდ. რომლის საფლავის ქვებსაც ეს წარმოადგენს, ეს წარწერები, ეს უნდა ყოფილიყო სადღაც ახლოს აი მიდამოებში. არცერთში მნიშვნელობა არ არის ქრისტიანულ სარწმუნებაზე და საფლავის ქვებზე. თუ ქრისტიანულ სამყაროში ამ დროისთვის ადრეულ შუა საუკუნეებში, რომელზეც არ იყოს ქრისტე მოხსენებული, ჯვარი არ იყოს სიმბოლო, რამეც თითქმის წარმოუდგენელია. თითქმის კი არა, პრაქტიკულად შეუძლებელია. გამოდის რომ იმის უარსაყოფად, რომ ეს ქვები არ არის წინა ქრისტიანული ხანისა, ხოლმე ერთი არგუმენტია, რომ
შეუძლებელია იმიტომ რომ ქართული დამწერლობა წარმოიშვა ქრისტიანულ ხანაში. ამ ადგილზე ყოფილა ვიდრე აშენდებოდა მარანი სამაროვანი და ეს სამაროვანში დაკრძალული ადამიანები არაქრისტიანული წესით. ანუ ძალიან დიდი ალბათობაა, რა თქმა უნდა, ვიფიქროთ, რომ სწორედ აი ამ სამაროვნიდან მომდინარეობს ეს ქვები. ქრისტიანულმა ეკლესიამ რამდენიმე ცნობილი აუტოდაფე გაუმართა ხელნაწერებს და წიგნებს. ასე იყო მეხუთე საუკუნეში, როდესაც დაწვეს ქართული ეკლესიის ცნობილი მოღვაწის მობიდანის შრომები. მე-18 საუკუნეში გაანადგურეს ვეფხისტყაოსანი. დაკარგულია ქართული სახელმწიფოებრიობისთვის მნიშვნელოვანი ნებროთის წიგნი, რომლის წაკითხვის შემდეგ მეფე მირიანი მთლიანად იცვლის მსოფლმხედველობას. დაკარგულია სამეფო ოჯახის საკუთრებაში მყოფი მეორე წიგნიც, შემეცნებათა მატიანე. დამწერლობის რაღაცა მომენტში ხდება დემოკრატიზაცია. რა შემთხვევაში? როდესაც არის საჭიროება მე გარკვეული ტიპის ინფორმაცია გავავრცელო ხალხში და ხალხმა ისწავლოს ამ ინფორმაციის ამოკითხვა. აი დაუკვირდეთ, საქართველოში როდიდან იწყება ფართოდ გავრცელება დამწერლობის? ქრისტიანობასთან ერთად. რატომ? იმიტომ რომ საჭირო იყო ქრისტიანული ტექსტები ხალხს უნდა წაეკითხა. ეს არ იყო ისეთი ვთქვათ პოემები, რომ ზეპირად დაემახსოვრებინათ ამ რაღაც. ეს იყო ქრისტიანული ტექსტები, უნდა წაეკითხათ და ამ საჭიროებიდან გამომდინარე გამოიყენეს დამწერლობა. ისმის კითხვა, ეს დამწერლობა იყო ის, რაც ადრე ფარნავაზმა შექმნა თუ არა? ალბათ იყო, მაგრამ ფარნავაზამდე ცხო ყოფილა დამწერლობა. რა იყო ეს? ეს ეროვნული მუზეუმის ქვის ფონდია. ქვის ფონდში საქართველოს ტერიტორიაზე სხვადასხვა დროს აღმოჩენილი წარწერებია: არამეული, ბერძნული, ებრაული. მათ შორის უძველესი ქართული წარწერა ბოლნისის სიონის წარწერაა და ის მეოთხე საუკუნით თარიღდება. არსებობს პირველი საუკუნით დათარიღებული არამეული ტექსტი ჭარგას ერისთავის შესახებ. ჭარგას ერისთავი ისტორიული ფიგურაა არმაზელი პიტიახშების დინასტიიდან. ამ სტელაზე რამდენიმე ქართული ასომთავრული ნიშანი იკითხება. ქართული დამწერლობის ერთ-ერთი მოდელის მიხედვით ასეთი შეიძლებოდა ყოფილიყო გრაფემა ქ ო ყველგან ასეთი ფორმის არის, შესაბამისად ამაში გასაკვირი არაფერია და ეს ორი გრაფემა, ეს ჭდას ადრეც ასევე იყო მიჩნეული, რომ ეს უნდა ყოფილიყო ჭდას გრაფემები და შესაბამისად მივიღეთ ასეთი წარწერა: ქართლისა პიტიახში ჭარგას, ან პიტიახში ჭარგას. პირველი საუკუნის კიდევ ერთი არტეფაქტი, სადაც 4 ქართული ასომთავრული ასოა, ვერცხლის ლანგარია. ლანგრის ფსკერზე ბერძნული წარწერაა: მე, მეფე ფლავიოს დადემ, ვაჩუქე ბერსუმა პიტიახს. ქართული ასოები ფსკერის შუაგულშია, წრით შემოვლებულ არეში. ეს ამ ლანგრის პატრონების ინიციალებია. ძალიან ლოგიკური იყო, რომ მასზე აღბეჭდილი ყოფილიყო ლანგრის ორი სხვადასხვა მფლობელის, ესე იგი ბერსუმ პიტიახშის და მანამდე კი ფლავიოს დადეს სახელის აღნიშნული ინიციალები. პირველი ლიგატურა, რომელიც ასე იშიფრება, ბპ, ემთხვევა წარწერაში მოხსენიებულ ბერსუმ პიტიახშის ინიციალებს. ბ არაერთგან გვხვდება ჩვენ ქართულ წარწერებში, მაგალითად ნეკრესში. ასეთი მსგავსი პ გვხვდება დავათის სტელაზე. შესაბამისად ეს ვარაუდი ვფიქრობ, რომ სავსებით გასაზიარებელია. მეორე ლიგატურა გამოიყურება ასე, რომელიც ჩვენ მივიჩნიეთ ორი გრაფემის ფ და დ გრაფემების შერწყმულ ვერსიად. აი როგორც ხედავთ, ეს გრაფემები არაერთგან გვხვდება მსგავსი ფორმით სხვადასხვა წარწერებში და შესაბამისად ვფიქრობთ, ეს ახლებური წაკითხვა ამ ვერსიისა საზოგადოებისთვის მისაღები იქნება. აქაული დროიდან კალენდარული დღეების, თვეების, წელიწადების ათვლა ანბანის ასონიშნების საშუალებით ხდებოდა. ეს კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ანბანის კიდევ ერთი დანიშნულება იყო, რომ შეიძლებოდა წელთაღრიცხვის აღწერა. ჩვენ ყველა ძეგლებში სულ ჩაწერილია ასონიშნების თარიღები. აი სულ ხასაბას წიგნი რა იყო, სულ ყველაფერი თარიღები აქვს ჩიპოყა და ასოებით. სულ ჩაწერილი, სულ ამით ხარდი. ძალიან მე-19 საუკუნის ჩატდეს კულტურა იყო ძალიან მაღალ დონეზე. კალენდარული დღეების და თვეების ათვლა ანბანის ასონიშნებით ხდებოდა სემურ ანბანურ სამყაროში. ასე იყო არქაულ ბერძნულ ანბანურ სამყაროშიც.
ისტორიული გადმოცემით ფინიკიური ანბანი საბერძნეთში პირველად ფინიკიელმა უფლისულმა კადმოსმა ჩამოიტანა. ამ ღვაწლისთვის ღვთაების პატივი მიაკუთვნეს კადმოს და საბერძნეთის საკულტო ცენტრში დელფოსში კადმოსის სახელობის სამისნო ააგეს. ეს ქრისტემდე მე-9 საუკუნეში უნდა მომხდარიყო. ერთი გადმოცემით, სწორედ კადმოსმა გაავრცელა ამბანი საბერძნეთში, რადგან ამბანი, რომლითაც ვსარგებლობთ, ითვლება, რომ ფინიკიელებისგან გადმოიღეს ბერძნებმა. ეს მაინც საკამათო საკითხია. ყოველ შემთხვევაში ბერძნები ამბანში ამატებენ ხმოვნებს და სრულყოფილ ამბანს ქმნიან. ეს უდაოდ ასეა. ისტორიოგრაფიაში დაცულია ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. დელფოსში ანბანის შექმნისთვის და მისი რეფორმისთვის შეიქმნა ქურუმთა საგანგებო კომისია, სადაც ქართველური ტომების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ბერძნების მხრიდან კომისიაში მწიგნობარი მოხელეები, პალმედი და სიმონიდი შედიოდნენ. ქართულ მხარეს მითა მესხი და მისი დელეგაციის წევრები წარმოადგენდნენ. სხდომები მიმდინარეობდა დედოფლის სასახლეში. მითა მესხი ანბანის რეფორმატორთა შორის ერთადერთი არაელინი იყო. ვინ არის არაელინი მითა მესხი? რას ამბობენ მასზე ისტორიული წყაროები? ევროპულ ისტორიოგრაფიაში პირველად გერმანელი მკვლევარი ჰიუგო ვინკლერი ალაპარაკდა, რომ ფრიგიის ლეგენდარული მეფე მიდასი და მითა მესხი ერთი და იგივე პიროვნება იყო. ფრიგიის მეფეთა და მესხთა ტომების სამეფო დინასტიური სახელების მსგავსება ხელისგულზე იდო. ბაბუა, ბუბუ, მითა. სავარაუდოდ ესენი ქართული ტომების პირველი მეფეების სახელებია. მესხ მეფეთა არსებობას და მათ სამხედრო გამოცდილებას პირველად ასურული ლურსმნული ტექსტები ახმოვანებენ. ეს ქრისტემდე მე-12 საუკუნეში 5 დაუმარცხებელი მესხი მეფის ამბავია, რომლებმაც 20,000 კაციანი ჯარით კათმოხის მიწა-წყალზე სასტიკი ბრძოლები გაუმართეს ასურეთის მეფე ტიგლათ-პილესერ პირველს. ქურუმთაძრემ, რომელიც ასომთავრული ანბანის პროექტზე მუშაობდა, დროის ათვლა ძველ მსოფლიოში გამოყენებული ბაბილონური მთვარის და ეგვიპტური მზის კალენდარული სისტემების სინთეზით მოახდინა. ამ სინთეზის შედეგად ასომთავრულ ანბანში ასონიშნების სპეციალური საინფორმაციო ჯგუფები შეიქმნა. ძალიან საინტერესოა მაგალითად ის ამბავი, რომ ქართული ჯგუფი რაღაც სტრუქტურაში თავსდება პირდაპირ რეალ. ან მთვარის ღმერთს ნიშნავს ძველ ბაბილონში. ის ქართული ასომთავრულის პირველი ნიშანი და მთვარის იდეოგრამაა. ანის რიცხვითი მნიშვნელობა ერთია. რიგითი ნომერიც ერთი. ასეთია შუმერულ აქადური ლურსმნული დამწერლობით ან მთვარის ღმერთი. ასეთი იყო ბაბილონში ან ღმერთის აღნიშვნა. სხვათა შორის იგივე ლურსმნული ნიშნით აღინიშნებოდა ილმარცვალიც, რომელიც ზოგადად ღმერთს ნიშნავდა. ხარის შუმერულ აქადური ლურსმნული დამწერლობა ასეთია. ქართული ასომთავრული ხარი გამოიყურება ასე. ფინიკიურ ანბანში 21 ასონიშანია და ყოველი მათგანი მთვარის დღეა. მაგრამ ფინიკიურ ანბანს მთვარის ასტრონომიულ 28 დღემდე, 7 დღე, ანუ მთვარის ფაზის 1 შვიდეული აკლდება. ქართველმა სწავლულებმა მთვარის სრული ასტრონომიული ციკლი დააფიქსირეს ანბანში. მთვარის ღმერთის ან ასონიშას 21 დღის მთვარის ფაზების აღმნიშვნელი 21 ასონიშნის ინფორმაციულ ჯგუფს 7 ასონიშანი მიუმატეს. ეს ასონიშნები მთვარის ღმერთის ორეულის და მისი ღვთაებრივი ზვარების ხარისგან წარმოებული ასონიშნების ჯგუფია. დასრულდა მთვარის ხილული მოძრაობა ცაზე. გავიდა 28 დღე. ახლა დღენახევარი მთვარე ცაზე აღარ გამოჩნდება. მთვარის ამ უხილავი ფაზის ერთ დღეღამეს შთამბეჭდავი სახელწოდებით ზილ ასონიშნით აღნიშნავს ქურუმთა გასტა. ორი დღე ხო არ ჩანს მთვარე და აი ეს ზილს არის მიცემული. ჩაო ბატონო, აღა უმთვარო ღამია და დასაძინებლად არის წასული, რომ ახალ მთვარემ მოკვდა, მთვარემ ისე დაამთავრა თავის ისე და მერე ისე იბადება ახალი მთვარე. მომდევნო ღამეს ძილიდან გამოსული მთვარე ცაზე ნაწილობრივ გამოჩნდება. მთვარის ამ ფაზას ცილ ასონიშნის გეომეტრიული ნახაზი აღწერს. მთვარის კალენდარი მზის წელიწადზე ხანმოკლეა. მთვარის თვე 29 დღე ნახევარი გრძელდება. ამიტომ მთვარის წელიწადის ხანგრძლივობა 354 დღეღამეა. მზის კალენდრის 365 დღეღამეზე სწორება 19 წელიწადში ერთხელ ხდებოდა. ამას ქართულ ასომთავრულში
ასო ნიშანი რა ეახწერს? ქართული ანბანის მე-19 ასო ნიშანი რაე ეგვიპტური მზე ღმერთია. მზე ღმერთი ეგვიპტური იეროგლიფებით სამგვარად იწერებოდა. ჩვენ მესამე იეროგლიფზე შევჩერდებით. ის ორი ნაწილისგან შედგება, ბაგისა და მკლავისგან. პირი ეგვიპტურად იკითხებოდა რა. მკლავის იდეოგრამა ეგვიპტურად გამოითქმებოდა ე. რასა და ეს შეერთება რა ეს გვაძლევს. ეს ყველაზე მოძრავი იდეოგრამაა ასომთავრულში. ის უკიდურესად დინამიკურად მოძრაობს და მისი მოძრაობა ბორჯღალს ემსგავსება. ძველ მსოფლიოში რიცხვი 19 საკრალური რიცხვი იყო. არსებობდა მთვარის და მზის კალენდარული 19 წლიანი, ეგრეთ წოდებული მეტონის ციკლები. 19 წელიწადში ერთხელ მზისა და მთვარის კალენდარული დღეების წორება ხდება. მთვარის 19 წლიანი ციკლი დღემდე მოქმედებს სამყაროში და მართლმადიდებლური ყველაზე დიდი დღესასწაულის. აღდგომის გამოთვლაც დღემდე მთვარის 19 წლიანი ციკლით ხდება. ეს საკრალური ცოდნა, იგივე ძველი ქურუმების დამალული სიბრძნე იყო, ეზოთერული სიბრძნე იყო, რაც სინამდვილეში მეცნიერულ ცოდნას წარმოადგენს. მზის ეგვიპტური კალენდარი ძალიან საინტერესო დაისახება ქართული ასომთავრული ანბანის მწკრივში. მზის კალენდარული წელიწადი 12 თვეა. მზის წელიწადის 12 თვეს ანგარიშობს ასონიშანი ლასი. ლასი მე-12 ასონიშანია. მისი რიცხვითი მნიშვნელობა 30-ია. ეს ეგვიპტური მზის კალენდრის ფორმულაა. წელიწადში 12 თვეა და ყოველ თვეში 30 დღე. ეგვიპტეში 365 დღიანი მზის კალენდარული ციკლი რომ შესრულებულიყო, 360 დღეს 5 დღე, ეგრეთ წოდებული ეპაგომენი ემატებოდა წლის ბოლოს, რომელიც დიდი საახალწლო დღესასწაულით აღინიშნებოდა. ასომთავრული ანბანის კალენდარული სწავლებით 360 ემატებოდა 5 დღე, 5 ასონიშანი. ამ ფორმულაში ასომთავრული ანბანის ყველა 35-ვე ასონიშანი მონაწილეობს. წელიწადი მთავრდებოდა თევზის ზოდიაქოში. ლასი ქართულ წარმართულ პანთეონში თევზის ღვთაებაა. კოლხები ჰელესას იმას უმღეროდნენ თევზის ღვთაებას აქ აღმოსავლეთ საქართველოში. მეთევზე სათევზაოდ ლას ემედრებოდა თევზის ღვთაებას, რომ თევზი დამაჭერინეო. მაგრამ როგორ და სადამატებდა ქართული კალენდარი 360 დღე ღამეს 5 დღეს, რომ შესრულებულიყო მზის სრული 365 დღიანი ციკლი? ეს ასომთავრული ვინის ფუნქციაა. მისი რიგითი და ანბანური სათვალავი 6-ია. გრაფიკული გამოსახულება უსწორმასწორო სასწორი. უსწორმასწორო სასწორია გამოსახული, რატომ ეს? ესე იგი პირველ ნახევარი ხო ხედავ მსუბუქია და აქ უნდა დავუხტო 5 და 6 დღე სწორედ, იმიტომ რომ გაწონა სწორდეს და შევიდეს მზე შემოდგომის ღეღამსწორობის სასწორის თანავარსლავეთში. და იმიტომაა ეს სასწორი გამოსახული. რადგან წელიწადის პირველი ნახევარი უფრო ხანგრძლივია ვიდრე წლის მეორე ნახევარი, ამიტომ 5-იან 6 ეპაგომენი წლის პირველი ნახევრის 6 თვეს ემატებოდა. ეს ქართულ სწავლულთა უპირატესობა იყო თავისივე ეგვიპტელი კოლეგების მიმართ. ქართულმა ქურუმებმა წელიწადის დროის ხანგრძლივობის სხვადასხვაობა ანბანში გააფორმეს. ქართული ასომთავრული ანბანი კალენდარულ წელიწადს გაზაფხულის ბუნიობით იწყებს, როცა მზე ვერძის ზოდიაქოში შედის. კალენდარული წელიწადი მთავრდება მაშინ, როცა მზე თავის მსვლელობას თევზის, ანუ ლასის ზოდიაქოში დაასრულებს. წელიწადის დაწყება 1 იანვარს არ შეიძლება. რა, ეს 1 იანვარი. 1 იანვარს სენატორები იწყებენ სამუშაოს. იწყებენ სამუშაოს შესრულებაში. თავის საქმიანობის დასაწყისი. იმარა რა შუაშია რომ არის სენატორები. ისინი როდის იწყებენ თავისი მოვალეობის აღსრულებას? არ შეიძლება ასეთი რამის გაკეთება. ცივილიზაციას გადარჩენა უნდა. ამაშია საქმე. ასტრონომიული ცოდნის სრულყოფილი ფორმულა ქართული ასომთავრული ანბანის 31 ასონიშანი წილია. ქართულმა სწავლულებმა თავდაპირველადვე მზის კალენდარი 4 წლეულებად დახვეს. 4 წელიწადში 1 მესამე წელი ნაკიან წლად გამოაცხადეს. ეს უმარტივესი არითმეტიკა წილის რიცხვების ჯამია. მაგრამ წილის რიცხვითი მნიშვნელობა 4000-ია. 4000 იგივე 4-ია. ასე ანგარიშობს ძველი სამყარო ათასეულებს ერთეულებად.
ამას პითაგორიანული მოძღვრებაც და ბიბლიური ტექსტებიც იზიარებს. მზის კალენდრის 4 წლეულებად დაყოფას მოგვიანებით იულიანური და გრიგორიანული კალენდარული სისტემებიც გამოიმეორებს. ოღონდ ერთი განსხვავებით, ნაკიანი წლის ფუნქციას 4 წლეულის მეოთხე წელს მიანიჭებენ. 4 წელიწადში ერთი ნაკიანი წლით დროის ასეთი ათვლა ტროპიკული წელიწადის ხანგრძლივობას 11 წუთით და 14 წამით აგემატება. ამ განსხვავებამ საუკუნეების განმავლობაში დააგროვა 14-დღიანი სხვაობა და თანამედროვე მსოფლიომ გრიგორიანული კალენდრის კორექციის საფუძველზე 14 დღით შეცვალა დროის ათვლა. ამიტომაც გვაქვს 1 იანვარს ახალი წელი და 14 იანვარს ძველით ახალი წელი. როგორც ჩანს ქართველმა სწავლულმა ქურუმებმა, 11 წუთის და 14 წამის ცდომილების ჯამი იმ ძველ დროშივე იანგარიშეს. მათი გათვლით, ერთი დღეღამის მეტობა 128 წელიწადში ერთხელ გროვდებოდა. ამიტომ 128 წელიწადში არა 32, არამედ 31 ნაკიანი წელი დაუშვეს. ეს იმას ნიშნავდა, რომ 128 წლიანი ციკლის ხანგრძლივობაში ერთი 4 წლეული უნაკოდ უნდა წასულიყო. იულიანური კალენდარი არ არის ზუსტი, 128 წელიწადში უშვებს ერთი დღეღამის შეცდომას. თითქოს არაფერი, მაგრამ ეს გროვდება ყოველ 128 წელიწადში. ამას ასწორებს ქართული ამბანი. ქართული ამბანის მზის კალენდარი 32 ნაკიან წელიწადს კი ანგარიშობს 128, ყოველ 128 წელიწადში ანგარიშობს 31 ნაკიანს და ეს არის ძალიან სუსტი. რამდენად სუსტი? ფარნავაზ მეფის წარწერაში მითითებულია თარიღი 100,000 წელიწადი. რას ნიშნავს? ქურუმებმა იციან, რომ ეს არის 100,000 წელიწადი ქართული ამბანის მზის კალენდარულის სიზუსტე 100,000 წლით არის განმარტებული. ეს თითქმის 100,000 ვიასებე. ტროპიკული წელიწადის ასეთი კორექტირება ცდომილების გარეშე მიმდინარეობს. უახლესი ასტრონომიული კვლევები ზუსტად გამოიმეორებს ქართულ ასომთავრულში დაშიფრულ კალენდარული კორექციის დეტალებს. პირველად ასეთ გადაწყვეტილებამდე მე-19 საუკუნის ბოლოს დიდი გერმანელი ასტრონომი იოჰან გენრიხ მედლერი მივიდა. მედლერს იდეა რა შემდგომარეობდა, რომ ყოველ 128 წელიწადში 32 კი არ უნდა ყოფილიყო ნაკიან წელიწადში, არამედ 31. და მაშინ უკვე სიახლოვე მზის მიერ წელიწადთან გამოდიოდა იმდენად მაღალი, რომ 80,000 და უფრო დიდი ხნის განმავლობაში 80,000 წლის შემდეგ გვხვდებოდა ყოველ დეფიზე ცვლილება. ერთადერთი რის გამოც დაიბლოკა ეს პროექტი იმაში მდგომარეობს, რომ გამოყენება არის მოუხერხებელი. ყოველ 100 წელიწადში რაღაცას უაკეთებ ადამიანს, შეიძლება რაიმე ედიქტიდან, რაიმე ბრძანებით შეცვალო თვითონ ხე, რაც არის ახალ სტილში შემოტანილი და არაფერ არ ხერხდება, ის რომ ყოველ ამფოსა ძალიან მოუხერხებელი ყოველ 128 წელიწადში ითვალო როდის გააკეთო 32-ის ნაცვლად 31 ნაკიან წელიწად. აი წინდა პრაქტიკული მოსაზრებით არ იქნა შემოტანილი ესეთი ზუსტი კალენდარი. ტროპიკული წელიწადის კალენდარი ასე გამოიყურება. 365 დღეღამე, 5 საათი, 48 წუთი, 46 წამი. ქართული მზის კალენდარი კი ასე გამოიყურება. 365 დღეღამე, 5 საათი, 48 წუთი, 45 წამი. აქ განსხვავება მხოლოდ ერთი წამია. ომარ ხაიამის მე-11 საუკუნის კალენდარით ტროპიკული წელიწადის ხანგრძლივობა 19 წამის ცდომილებით არის განსაზღვრული. მაიას კალენდრით 17 წამით. ესე იგი ქართული ანბანური დამწერლობა ურთულესი კალენდარული ანბანური დამწერლობა, რომლის მსგავსი კაცობრიობა არ იცის. მეცნიერთა ნაწილი თვლის, რომ ქართულ ანბანში თავდაპირველად 35 ასო-ნიშანი იყო. ჰაე და ჰოე მოგვიანებით დაემატა. ყველა უძველესი ამბანი ამბანის დასასრულის მაუწყებელი ნიშნით, კერძოდ ძვით მთავრდება და ქართულ ასომთავრულშიც 35 გრაფემად ჯ იდეოგრამაზის. ეს უკვე ამბანის დასასრულის მაუწყებელია. ჰაესა და ჰოეს დამატება შემდგომი მოვლენა უნდა იყოს და არის მოსაზრება, რომ ეს გაკეთებულია მავანი რეფორმატორის მიერ, რომელიც ახლობით ფანავაზის ეპოქაში მოღვაწეობდა. ქართულ ასომთავრულ ანბანში დაშიფრული წარმართულ ღვთაებათა პანთეონი ასე გამოიყურება. ან თვარის ღმერთი, ცის ღმერთი, მზე ღმერთი, დღე დღესინდელი. თვალი მზე, ღმერთის ემბლემა. ღვთის კარი, უხილავი ღმერთის სამყოფელი. ცის კარი,
ასული ცის ღმერთისა, დედოფალი ცისა. ხარი, თვარის ღმერთის შვილი. მისი ზვარაკი. ჯვარი, ანბანის დასასრულის ნიშანი. შემოიღო თუ არა ქართული ანბანი, შემო ამოქმედა 128 წლიანი პერიოდი, ანუ ქართული წელთაღრიცხვა დაიწყო. ზის ყოველწლიური კალენდარული სისტემა. ქათავთო. დროც არ გვაქვს. კალენდარიც არ გვაქვს. დროის ათვლაც არ გვაქვს. ქართული წელთაღრიცხვა. გვაქვს ზის კალენდარული წელთაღრიცხვა. ქათავთო. უძველესი ქართული კალენდარული თვეების დასახელებებიდან მხოლოდ 11 მათგანს მივაკვლიეთ. ახალწლისა. სტუელისა. ტირისკნისისა. ტირისდენისა. სურცკუნისისა. აპნისისა. მიჰრაკანისა, ანუ მარიალისა. იგრიკისა. ვარდობისა. ქუელთობისა. არდადეგისა. ქართველები გადავედით ქრისტიანულ წელთაღრიცხვაზე ახალი წელთაღრიცხვის 300 წელს. პირველი ქრისტიანული წელთაღრიცხვა კაცობრიობისა არის ქართული ქრისტიანული წელთაღრიცხვა, რომელიც აგრეთვე დაფარულად დევს ქართულ ანბანში. ქართული ანბანი მოდის და ფარნავაზის დროს შეიცვალა. მიმიზოს ეს ყველაფერი გათვლილია ქურუმებს 1000 წლეულებზე. აი, ხუმრობა საქმეა. სიტყვა ანბანი პირველი ორი ასონიშნის გაერთიანებითაა მიღებული და მას თელ მსოფლიოში ასეც უწოდებენ. შუამდინარული ცივილიზაციის უმაღლესი ღვთაება სინ, იგივე ნანამთვარის ღმერთი და მზის ეგვიპტური საკულტო პანთეონი ქართული სწავლულების წყალობით ერთიანდება. ამ სინთეზის შედეგად ჩამოყალიბდა ქართული კალენდარული სისტემა. კალენდარი დადასტურებულია ქართულ ორიგინალურ ძეგლში. ეს ძეგლია ქართული ასომთავრული ანბანი.